possible. I, Donald John Trump, do solemnly swear. Договор о вхождении Республики Крым и города Севастополь в Российскую Федерацию. Brexit means Brexit. Belediye başkanlığın bu senaryoya დემოკრატიული პარტიის შიგნით კანდიდატის არჩევა მიმდინარეობს. რატომ გახდა ტურინგის ფედერალურ მიწაზე დაკომპლექტებული მთავრობა ტრადიციული ელიტების კრიზისზე საუბრის საფუძველი? როგორ ახერხებენ მულტინაციონალური კომპანიები საკუთარი თავისთვის გადასახადების დაწევას და ვისთვის არის ეს გამოწვევა? მოგესალმებით, ეს 42 პარალელია, მე გიორგი გვიმრაძე ვარ. ამერიკაში მიმდინარეობს პრაიმერიზე, უკვე 2 შტატში იგი ჩატარდა, სადაც უნდა აირჩიონ თუ ვინ იქნება დემოკრატების წარმომადგენელი საპრეზიდენტო რბოლაში. ამ საკითხზე სასაუბრო ჩვენ შოთა თხელიძე გვერდება. შოთა, საღამომშვიდობის, დიდი მადლობა რომ ჩვენთან ერთად ხარ. მოდი დავიწყოთ. პირველი მოკლედ მიმოვიხილოთ ის თუ როგორ ჩატარდა პრაიმერიზე და რა ძირითადი პრობლემებზე იყო საუბარი. როგორც ისეთ პირველ შტატში აიოვაში ჩატარებულ აი ამ თქვათ პრაიმერის ახლდა თავისი გარკვეული უხერხულობები, ასე ვთქვათ, ხო და რასთან იყო ეს ყველაფერი დაკავშირებული? თებერვლის თვეში დაიწყო დემოკრატიულმა პარტიამ, ესე ვთქვათ, შიდა არჩევნები, რომელმაც უნდა გამოავლინოს საპრეზიდენტო კანდიდატი თუ ვინ იქნება დემოკრატიული პარტიის წარმომადგენელი ნოემბრის საპრეზიდენტო არჩევნებში. თებერვლის თვეში ჩატარდება 4 შტატში პრაიმერები, 2-ში უკვე ჩატარდა, როგორც ახსენე, პირველი იყო აიოვა და მეორე ნიუ-ჰემფშირი. პრობლემები შეიქმნა აიოვა შტატში, გამომდინარე იქიდან, რომ აიოვა შტატში პრაიმერის მეთოდი არის ეგრეთ წოდებული კოკუსი, ეს არ არის პირდაპირ ხმის მიცემის პროცედურა, ეს არის გარკვეული კანდიდატების მხარდამჭერები იკრიბებიან ჯგუფურად, გარკვეულ დაწესებულებებში და ჯგუფურად ირჩევენ იმ დელეგატს, რომელიც შემდეგ წარმოადგენს ამა თუ იმ კანდიდატს. ხმის დათვლის პროცესში წარმოიქმნა პრობლემები, გამომდინარე იქიდან, რომ ის აპლიკაცია, რომელსაც უნდა გადაეგზავნა საერთო მონაცემები საოლქო კომისიაში, ამ აპლიკაციამ ეს ტრანზიცია ვერ განახორციელა, იყო კრიტიკა ამ აპლიკაციის მიმართ, რადგან ის მანამდე არ ყოფილა დატესტილი. თუმცა ასევე საუბრობდნენ გარკვეულ გაყალბების ცდელობაზე, ამ გარკვეული ჯგუფები ამაზეც აკრიტიკებდნენ. გარკვეული კანდიდატების შტაბების განცხადებით არის გარკვეული მათემატიკური შეცდომები დათვლის პროცესში, იყო ისეთი შემთხვევაც, რომ ერთი კანდიდატის ხმა მიწერილი იყო სხვა კანდიდატზე და პრაქტიკულად 4 დღის შემდეგ გახდა ცნობილი საბოლოო შედეგები თუ როგორ იყო საუბარი ხმის გადათვლებზეც, ხო, თავიდან უნდა დაეთვალოთ ეს ყველაფერი. წამყვან კანდიდატებს, ვინც მეორე ადგილზე გავიდა აიოვაში, პიტბუდიჯიჯის შტაბმა და ბენი სანდერსის შტაბმა მოითხოვა ხელახალი გადათვლა, ამას ითხოვდა თვითონ აიოვას საარჩევნო კომისიის თავმჯდომარეც, მაგრამ ეს პროცესი ჯერ არ დაწყებულა. რითი არის მნიშვნელოვანი, მაინც ეს თქვათ პრაიმერიზები რას გვაძლევს პირველი 2 შტატის შედეგი საბოლოო ჯამში? აი როგორც ახსენე, ეს თებერვლის 4 შტატის პრაიმერიზე დელეგატთა დიდ რაოდენობას არ ირჩევს, მაგრამ ისინი მნიშვნელოვანია იმით, რომ ეს 4 შტატი ქმნის პირველ წარმოდგენებს და ამორჩეულს უქმნის წარმოდგენას თუ ვინ შეიძლება იყოს ასე ვთქვათ ლიდერი კანდიდატები და შემდეგ ვის უნდა მისცენ ხმა. ეს პრაქტიკა უკვე არსებობს პრაიმერიზებში და ვინც პირველ 2 შტატს იგებს ან ამ 4-დან უმეტესობას, სავარაუდოდ ის ხდება ხოლმე საპრეზიდენტო კანდიდატი. მარტის პირველ სამშაბათს იქნება ესე იგი დიდი ხმის მიცემის პროცესი, ხო? მარტის პირველ სამშაბათს ეწოდება ბლუმბერგი, რომელიც აქამდე არ მონაწილეობდა პრაიმერში. მარტის პირველ სამშაბათს სუპერ სამშაბათი ეწოდება, სადაც რამდენიმე შტატში ერთდროულად ტარდება ეს პრაიმერიზი. მათ შორის არის წამყვანი შტატები, საიდანაც დელეგატების დიდი რაოდენობა ირჩევა, ეს არის კალიფორნია 415 დელეგატი და ტეხასი, სადაც 200-ზე მეტი დელეგატი ირჩევა იქიდან. აი ეს ამ სუპერ სამშაბათს უკვე გამოიკვეთება თუ ვინ იქნება ის ასე 1-2 ან მაქსიმუმ 3 კანდიდატი, ვინც სავარაუდოდ უკვე ივნისის შუა რიცხვებში გახდება დემოკრატების საპრეზიდენტო კანდიდატი. არის უკვე მეორე საკვანძო თარიღები მარტის ბოლოს და აპრილის შუა რიცხვებში, მაგრამ უკვე სუპერ სამშაბათი ტენდენციას უკვე ცხადად გამოკვეთს. საკმაოდ წარუმატებელი იყო პირველი 2 პრაიმერიზი. ესე ვთქვათ, ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი კანდიდატისთვის დემოკრატიული მოძრაობიდან, გულისხმობ ამ შემთხვევაში ჯო ბაიდენს და რა იწევს ამას ყველაფერს, რამ გამოიწვია მისი ვთქვათ წარუმატებლობა და როგორია პროგნოზები, თუ შეიძლება ასე ვთქვათ.
თვითონ ჯო ბაიდენი მოიაზრებოდა ერთ-ერთ მთავარ კანდიდატად დემოკრატიული პარტიის ისტაბლიშმენტის მიერ, ამას აუწყებდა ის წინა საარჩევნო გამოკითხვები ნოემბრის-დეკემბრის თვეში ის ლიდერობდა რამდენიმე შტატში, მაგრამ შედეგები აჩვენებს, რომ ის იმ შედეგს უერთდებს, რასაც მოელოდნენ, მაგრამ მაგალითად ნიუ-ჰემპშირის შემთხვევაში არც იყო მაგალითად ჯო ბაიდენი ლიდერი. ჩვენ შეიძლება ეს დავაბრალოთ რამდენიმე მიზეზს. პირველი ის, რომ ის აქტიურ საარჩევნო კამპანიას არ ეწევათ, საჯარო დებატებშიც არ გამოირჩეოდა რაღაც აქტიურობით და საკუთარი პოზიციონირებით და შეიძლება იმით, რომ უბრალოდ ამერიკული პოლიტიკა იმდენად პოლარიზდა, რომ ერთი პარტია, რესპუბლიკური პარტია გადაიხარა უფრო მარჯვნივ, ხოლო დემოკრატიული პარტიის პოლიტიკური ტენდენცია იხრება მარცხნივ და ცენტრისტული კანდიდატი. კიდე ცოტა უფრო მეტად შევეხოთ, ანუ როცა ბლუმბერგის საკითხს ებდა, მაგრამ შეიძლება თუ არა რომ ემოქმედა ბაიდენის კანდიდატურაზე, თქვათ იმ საკითხს, რაზეც თქვათ იმპიჩმენტის თემა, რომელიც თქვათ ტრამპის მხრიდან მის დასახელებაზე გამოძიების საკითხზე და მე ჩავარდნილი იმპიჩმენტის თემას რამდენით ქონდა გავლენა ამ ყველაფერზე. პირდაპირ კავშირი ამ ორ ფაქტს შორის შეიძლება ჩვენ დაზუსტებით ვერ ვთქვათ, მაგრამ ბუნებრივია რაღაც გავლენა ექნებოდა, რადგან როგორც კი ტრამპის იმპიჩმენტის პროცედურა დასრულდა, იმ პერიოდიდანვე დაიწყო როგორც ტრამპის, ასევე რესპუბლიკური პარტიის რეიტინგის ზრდა. ეს მიანიშნებს იმაზე, რომ საპირისპიროდ ბაიდენის რეიტინგი დაეცემოდა. საბოლოო ჯამში რაზეც ჩვენ ამ შემთხვევაში თქვი პოლარიზების საკითხზე და ასე შემდეგ. თვითონ პრაიმერიზმა რამდენად შეიძლება წარმოაჩინოს, თქვათ, ან როგორ შეიძლება წარმოაჩინოს დემოკრატიული პარტია, როდესაც თქვათ უფრო ამაში ყველაფერში აქტიურად ჩაერთვება ბლუმბერგი და თქვათ მისი პოზიციები თუ მყარი იქნება. რისი მანიშნებელი იქნება ეს ყველაფერი დემოკრატიული პარტიის შესახებ? თვითონ ანუ ბოლო წლების ამერიკულ პოლიტიკას თუ დავაკვირდებით, ხედავთ, რომ ისეთი პოლიტიკოსები არიან პოპულარულები, რომლებიც არ არიან სისტემური პოლიტიკები, არ არიან რაღაც ისტაბლიშმენტის წარმომადგენლები. იგივე ტრამპიც ის არ იყო რეალურად, ანუ რესპუბლიკური პარტიის წევრი არ ყოფილა, ის მან უბრალოდ რესპუბლიკური პარტიის ეგიდით იყარა კენჭი. იგივე ხდება მაგალითად აი ხა დემოკრატიული პარტიის ერთ-ერთი ყველაზე პოპულარული კანდიდატის ბერნი სანდერსის შემთხვევაში, ისიც უბრალოდ დემოკრატიული პარტიის ეგიდით იყრის კენსტორის დამოუკიდებელი სენატორია. ეს მიანიშნებს იმაზე, რომ ესეთი სისტემური პოლიტიკოსები უკვე არ არიან პოპულარულები. ეს შეიძლება ხელი შეუწყოს ბლუმბერგს გარკვეული მხარდაჭერის მოპოვებაში, მაგრამ ბლუმბერგს აქვს ერთი მთავარ მინუსი დემოკრატიული ამორჩევლის მიმართ, რომ მას არ აქვს ეს პროგრესული წარსული, ასე ვთქვათ, პროგრესული იდეების წარსული, პირიქით ის უფრო კულტურულად კონსერვატორია და თანამედროვე დემოკრატიული ამორჩევლისთვის, რომელიც წინააღმდეგობაშია, რადიკალურ წინააღმდეგობაშია ტრამპთან, მას სურს მისი ანტიპოდი წარმომადგენელი ყავდეს და არა მისი მსგავსი წარმომადგენელი პრეზიდენტი. მადლობა შოთა. გასულ კვირას ტურინგის ფედერალურ მიწაზე შემოდგომაზე, გასული წლის შემოდგომაზე ჩატარებული ვადამდელი არჩევნების საფუძველზე, როგორც იქნა მთავრობა დაკომპლექტდა. თუმცა მოსახლეობის უკმაყოფილება გამოიწვია ლიბერალების კანდიდატისთვის, ქრისტიან-დემოკრატებისა და ალტერნატივა გერმანიისთვის მხარდაჭერამ. რა გვაძლევს საფუძველს კვლავაც ვისაუბროთ ტრადიციული ელიტების კრიზისზე და როგორ უკავშირდება ის ტურინგის ფედერალურ მიწაზე ჩატარებულ არჩევნებს. რეზი ქოიავა. 2017 წლის ზაფხულსა და ადრეულ შემოდგომაზე გერმანიაში ბუნდესტაგის წინასაარჩევნო კამპანია მიმდინარეობდა და ქრისტიან-დემოკრატიული კოალიციის მრავალრიცხოვანი პოსტერებიდან მოქალაქეებს ანგელა მერკელის ოდნავ დაღლილი, თუმცა კეთილი და ნაცნობი სახე უმზერდა. კანცლერის პორტრეტები, რომელიც საკუთარ პარტიას არჩევნებზე მეოთხედ მიუძღოდა, კონსერვატორულ სტაბილურობას გამოხატავდა. ირგვლივ არსებული პოლიტიკური არეულობის ფონზე გერმანული პოლიტიკა სიმშვიდის და პასუხისმგებლიანი მმართველობის ნაკრძალად გამოიყურებოდა. ის ფაქტი, რომ ძალაუფლებაში ყოფნის 12 წლის შემდეგ ლიდერი არ იცვლებოდა, ბევრში არაკომფორტულობის განცდას იწვევდა. მით უმეტეს ჯერ მეხსიერებიდან წაშლილი არ იყო ჰელმუტ კოლის მაგალითი, რომელმაც მეოთხე ვადაზე წასვლით კარიერა არა დიად გამაერთიანებლად, არამედ ვადაზე ზედმეტად დიდი ხნით დარჩენილ და ახალი ეპოქისთვის შეუფერებელ მასტოდონტად დაასრულა. მიუხედავად ამისა, საყოველთაოდ გაბატონებული აზრით, ალტერნატივა არ არსებობდა. მერკელის ავტორიტეტი გერმანიასა და ევროკავშირში მას უკონკურენტოდ აქცევდა. 2 წელიწადზე მეტი ხნის გასვლის შემდეგ სრულიად სხვა მოსაზრება დომინირებს. მერკელის ეპოქა მთავრდება. თავარი საკითხი მხოლოდ დროშია. თავად კანცლერმა უკვე განაცხადა, რომ მომდევნო არჩევნებზე ქრისტიან-დემოკრატებს იგი არ გაუძღვება. თუმცა საუბარია 2021 წელს გასამართ რეგულარულ არჩევნებზე. მიუხედავად ამისა, სულ უფრო იზრდება განცდა, რომ ხმის მიცემის პროცედურა უფრო ადრე გაიმართება. ქრისტიან-დემოკრატების და სოციალ-დემოკრატების დიდი კოალიციის მომავალი ბეწვზე ჰკიდია.
სოციალ-დემოკრატიულ პარტიაში, რომელიც არჩევნებიდან არჩევნებამდე ქვემოთ მიიწევს და სახალხო პარტიის სტატუსის დაკარგვის პირას არის, ხელმძღვანელობა შეიცვალა. ისტაბლიშმენტის საწინააღმდეგოდ პარტიის წევრებმა აირჩიეს არაგავლენიანი ვიცე-კანცლერი და ფინანსთა მინისტრი ოლაფ შოლცი და მისი მეწყვილე, არამედ მკვეთრად მემარცხენე ხედვების ნაკლებად ცნობილი რეგიონული პოლიტიკოსების წყვილი, ნორბერტ ვალტერ ბორიანსი და ზასკია ესკენი. ახალი მმართველი ტანდემის დაპირება პარტიის მიმართ იყო კონსერვატორებთან თანამშრომლობის შეწყვეტა და ხელისუფლების დატოვება. 2017 წელს დიდი კოალიციის შექმნა სოციალ-დემოკრატებისთვის იძულებით ნაბიჯად იქცა. პარტიამ სერიოზული მარცხი განიცადა და როგორც ბევრი ვარაუდობდა, სწორედ იმ მიზეზით, რომ ქრისტიან-დემოკრატებთან საერთო მმართველობის წლების განმავლობაში მან საკუთარი სახე დაკარგა და უფროსი პარტნიორის აქსესუარად იქცა. მერკელი ყოველთვის იყო მყარი ცენტრისტი. ცდილობდა მოეკვეთა უკიდურესობები და დაეჭირა ოქროს შუალედი. შედეგად ქრისტიან-დემოკრატებმა გადაინაცვლეს მარცხნივ, ხოლო სოციალ-დემოკრატებმა მარჯვნივ. პროგრამებს შორის განსხვავება პრაქტიკულად წაიშალა. 2017 წელს ხმები ქრისტიან-დემოკრატებაც დაკარგეს, თუმცა სოციალ-დემოკრატები უბრალოდ ჩამოიშალნენ. მაშინდელმა პარტიის ლიდერმა მარტინ შულცმა ხმამაღლა განაცხადა, რომ პარტია არავითარ სახელისუფლებო შეთანხმებაზე არ წავიდოდა. თუმცა ამას მოჰყვა მინისტრთა კაბინეტის დაკომპლექტების რამდენიმე თვიანი უშედეგო მცდელობები, რის შემდეგაც სოციალ-დემოკრატებმა ყოფილი პარტნიორების ეწოლის შედეგად ქვეყნის წინაშე პასუხისმგებლობა გაიაზრეს და დათანხმდნენ კვლავ ემართათ ქვეყანა მერკელის წინამძღოლობით. მიუხედავად იმისა, რომ ამ გადაწყვეტილებას პარტიაში დიდი ენთუზიაზმით არ შეხვდნენ. შულცის შემცვლელმა ანდრია ნალესმა თანამდებობა მაისში, ევროპარლამენტის არჩევნებში განცდილი კრახის შემდეგ დატოვა. ახლა კი პარტიის მემარცხენე ფრთამ, რომლის ყველაზე ნათელი ფიგურა ახალგაზრდული ორგანიზაციის ხელმძღვანელი და ღიად მემარცხენე კევინ კუნერტია, მოიპოვა უპირატესობა. თავად ქრისტიან-დემოკრატებშიც პრობლემებია. ანეგრეტ კრამპ-კარენბაუერი, რომელსაც პარტიის ხელმძღვანელის პოსტზე შარშან თავად მერკელმა დაუჭირა მხარი, ხოლო შემდეგ თავდაცვის მინისტრადაც დანიშნა, ბევრის მიერ კანცლერობისთვის სუსტ კანდიდატად აღიქმება. ბოლო ყრილობაზე კრამპ-კარენბაუერმა ნდობის ვოტუმი მიიღო, თუმცა მისი მოწინააღმდეგე მილიონერი ფრედრიხ მერცი უფრო ჩრდილში გადავიდა, ვიდრე დანებდა. გერმანიის აღმოსავლეთ ნაწილის მიწებში არჩევნებზე მიღებულმა არადამაჯერებელმა შედეგებმა გაამყარა ეჭვები მერკელის არჩევანის სისწორეში. ქვეყნის ორი სისტემური პარტიის კრიზისი საერთო ევროპულ ტენდენციაში ეწერება. შესაძლოა გერმანიაში არ განმეორდეს საფრანგეთის კაზუსი, სადაც გერმანული გრანდების ადგილობრივმა ანალოგებმა, სოციალისტებმა და გოლისტებმა უბრალოდ დაკარგეს პოლიტიკური აქტუალობა. თუმცა ეგრეთ წოდებული მეორე რანგის ძალების, მწვანეების, ლიბერალების და ალტერნატივა გერმანიიდან ნაციონალისტების აღზევება ხაზს უსვამს პოლიტიკური ლანდშაფტის შეუქცევად ცვლილებებს. ხელისუფლების ფორმირების შეუძლებლობის სინდრომი დღეს ყველაზე გავრცელებული პოსტსაარჩევნო დაავადებაა. ესპანეთი და ისრაელი, სადაც უკვე მესამე არჩევნების ჩატარება გახდა აუცილებელი, ამის ნათელი მაგალითებია. მსგავს პრობლემებს აწყდებიან სხვა სახელმწიფოებიც. საკითხი მხოლოდ აღქმაშია. იგივე ისრაელი, იტალია და ბელგია უკვე დიდი ხანია მიეჩვენენ კაბინეტების ფორმირების გაწელვას და მათ ხშირ ცვლილებას. გერმანიაში კი ელექტორალური ციკლის სტაბილურობა თითქმის წმინდაა. 2005 წელს გერჰარდ შრიოდერმა გადაწყვიტა ვაბანკზე წასვლა, ჩაატარა ვადამდელი არჩევნები და ამის გამო მკაცრად დაისაჯა ამომრჩევლების მხრიდან. სწორედ მაშინ დაიწყო მერკელის ერა. გერმანული პოლიტიკური ცნობიერება დიდი ხანი იშუშებდა ისტორიულ ტრაუმებს, ხოლო ერთ-ერთი მათგანი იყო ვაიმარის რესპუბლიკის პოლიტიკური არასტაბილურობა, რასაც შედეგად ნაციზმი და ეროვნული კატასტროფა მოჰყვა. აქედან გამომდინარეობს შიში არაპროგნოზირებადობის მიმართ და განცდა, რომ არსებული წესრიგიდან ნებისმიერი გადახვევა წარსულის დემონების გამოღვიძებას გამოიწვევს. მით უმეტეს კანდიდატი ამ დემონის როლზე უკვე არსებობს. პოლიტიკის ზედა ეშელონებში შეჭრილი ალტერნატივა გერმანიისთვის. საფრთხე მემარჯვენეების ხელისუფლებაში მოსვლაში არ არის. ეს ჯერჯერობით კვლავაც რთული წარმოსადგენია. თუმცა მათი პროცენტები ეგრეთ წოდებული ყავისფერების ოსტრაკიზმის საშუალებას არ იძლევა. მით უმეტეს იმ ფონზე, როდესაც აღმოსავლეთის მიწებში ისინი ხმების მეოთხედს სტაბილურად იღებენ. თუმცა ყველაზე უსიამოვნო წამყვანი პარტიების ისტაბლიშმენტისთვის არის ის ფაქტი, რომ პოლიტიკურ პალიტრაზე ნაციონალისტების არსებობა უკიდურესად ართულებს მმართველი კოალიციების ფორმირებას. რადგანაც ალტერნატივასთან კავშირის დამყარება არავის სურს, საერთო ენის გამონახვა უწევთ იმ პარტიებს, რომელთა ინტერესებიც რთულად შეთავსებადია. ამასთან ძველი გრანდების კრიზისი ზრდის მწვანეების და ლიბერალების ამბიციებს და ამცირებს მათი დათანხმების შანსებს. გასულ კვირას კი გერმანულ პოლიტიკაში მოხდა ის, რაც ობიექტურად გარდაუვალი იყო, თუმცა სუბიექტურად შეუძლებლად ითვლებოდა. ტურინგიის ფედერალურ მიწაზე, სადაც ვადამდელი არჩევნები ჯერ კიდევ გასული წლის შემოდგომაზე ჩატარდა, ადგილობრივი მთავრობა ჩამოყალიბდა ტომას კიმერიხით სათავეში. იგი წარმოადგენს ლიბერალურ თავისუფალ-დემოკრატიულ პარტიას, რომელმაც ამორჩეულთა 5%-ის მხარდაჭერა მიიღო. ტურინგიის მთავრობის ხელმძღვანელი კი გახდა ქრისტიან-დემოკრატების და ალტერნატივა გერმანიისთვის მხარდაჭერით. სწორედ ამ უკანასკნელის მონაწილეობა იყო გადამწყვეტი, რამაც გამოიწვია შოკი პოლიტიკურ ისტაბლიშმენტში და აქციები ქუჩაში, რომლის დროსაც ლიბერალები ნაციზმის აღზევების მხარდაჭერაში დაადანაშაულეს. დისკუსიაში ჟღერდა შიშის მომგვრელი ტერმინი ვაიმარიზაციაც. ტურინგიის ყოფილი ხელმძღვანელი მემარცხენე პარტიიდან ბოდო რამელოვი ტვიტერზე ამ ფაქტს ადოლფ ჰიტლერის ციტატის გაღიზიარებით გამოეხმაურა.
ყველაზე დიდ წარმატებას ჩვენ ტურინგიაში მივაღწიეთ. იქ ჩვენ უკვე ის პარტია ვართ, რომელზეც ყველაფერია დამოკიდებული. პარტიები, რომლებიც აქამდე ტურინგიის მთავრობის ფორმირებას ახდენდნენ, ამერიდან უმრავლესობის მოპოვებას ჩვენი მონაწილეობის გარეშე ვერ შეძლებენ. ჰიტლერმა ეს სიტყვები 90 წლის წინ, 1930 წლის 2 თებერვალს, ადგილობრივი არჩევნების შემდეგ დაწერა. სიტუაციას ართულებს ის ფაქტი, რომ ალტერნატივას ზოგადი პრობლემურობის მიღმა განსაკუთრებული პრობლემა სწორედ ტურინგიაში არსებობს. ერფურტი ყველაზე აგრესიული ანტიიმიგრაციული და ქსენოფობიური განწყობების ცენტრად ითვლება, ხოლო ალტერნატივა გერმანიისთვის ადგილობრივი ფილიალი განსაკუთრებით ოდიოზურია. კაზუსი ხანმოკლე აღმოჩნდა. ერთი დღის გასვლის შემდეგ კიმერიხი, რომელსაც ყველა მხრიდან უკმაყოფილების ტალღა შეხვდა კანცლერ ანგელა მერკელის მრისხანე ტირადის ჩათვლით, თანამდებობიდან გადადგა. ლანდტაგი დაშალა და ახალი არჩევნები გამოაცხადა. თუმცა პრობლემა იმაში მდგომარეობს, რომ ხელახალი არჩევნები სავარაუდოდ ვერაფერს გადაწყვეტს და პრობლემას მხოლოდ გაამწვავებს. ხმაურით კვლავ უკიდურესი მემარჯვენე და მემარცხენე პარტიები ისარგებლებენ. უკიდურესი მემარჯვენეების წარმატებები არა მოსახლეობის ფაშიზაციაზე, არამედ ქვეყნის მთელი პარტიული სისტემის ჩავარდნაზე მიუთითებს. რეალურად გერმანიაში არაფერი ექსტრაორდინალური არ ხდება. სახალხო პარტიების კრიზისი მთელ ევროპაში შესამჩნევია. ამას მრავალი მიზეზი აქვს. დაწყებული კლასიკური პოლიტიკური ძალების ხელმძღვანელობის კრიზისიდან დამთავრებული საზოგადოების სტრუქტურის ცვლილებით, რომელსაც უკვე ნაცნობი პარტიულ-იდეოლოგიური დაყოფა არ შეეფერება. გერმანელი სოციოლოგები საუკუნის დასაწყისში აღნიშნავდნენ, რომ საზოგადოებაში იზრდება მოქალაქეების რიცხვი, რომლებიც ნაცნობი პარტიების ქმედების მიღმა რჩებიან. ეს არის საშუალო კლასის ქვედა სეგმენტი, რომელიც ქვემოთ მიიწევს როგორც შემოსავლების, ასევე სოციალური რეალიზაციის თვალსაზრისით. ტრადიციული სოციალ-დემოკრატები მათ ყურადღებას არ აქცევენ, რადგან მათ ელექტორატად სოციალური საბაზრო ეკონომიკის შედეგად წარმატებული ხალხი იქცა. მემარჯვენე კონსერვატორები და ლიბერალები კი თავიდანვე წარმატებულ ფენებზე იყვნენ ორიენტირებული. პოლიტიკოსების პასუხი საზოგადოების ცვლილებაზე კი არის არა ახალი ჯგუფებისთვის ყურადღების მიქცევა, არამედ იდეოლოგიური დაპირისპირების შეწყვეტა და ცენტრიზმისკენ გადანაცვლება. პარტიული პროგრამები, რომელთაც ადრე ეკონომიკური, სოციალური და ნაწილობრივ პოლიტიკური თვალსაზრისითაც მნიშვნელოვანი განსხვავებები ჰქონდათ, თითქმის ერთნაირი გახდა. მემარჯვენეებმაც და მემარცხენეებმაც ცენტრისკენ გადაინაცვლეს. იდეური განსხვავებების წაშლა ქვეყნების უმრავლესობისთვის დამახასიათებელი გახდა, თუმცა გერმანიაში ამ პროცესმა ლოგიკური დასასრული მიიღო. დიდი კოალიციის შექმნამ ანგელა მერკელის ხელმძღვანელობით მოახდინა ყოფილი ოპონენტების შერწყმის ფორმალიზება და დააკარგვინა სოციალ-დემოკრატებს პოლიტიკური სახე. შესაბამისად, ის რაც მოხდა ტურინგიაში, შესაძლოა კვლავ განმეორდეს. რადიკალი მემარჯვენეები გერმანიაში პოლიტიკური სივრცის ისეთ წილს იკავებენ, რომ მიუხედავად დიდი სურვილისა არ მოხდეს ქსენოფობიური ძალების სოციალიზაცია, მათი იგნორირება შეუძლებელი ხდება. ტურინგიის ინციდენტის ერთ-ერთი მთავარი მსხვერპლი კი ანეგრეტ კრამპ-კარენბაუერი გახდა, რომელმაც პარტიის ხელმძღვანელის თანამდებობა დატოვა. პოლიტიკური პერტურბაციები გერმანიაში მხოლოდ ერთ-ერთი, თუმცა საკმაოდ გავლენიანი ქვეყნის საშინაო პოლიტიკური საკითხი იქნებოდა, რომ არა ის როლი, რომელიც ბერლინმა ევროკავშირის ტრანსფორმაციაში უნდა ითამაშოს. ჯერ კიდევ 2 წლის წინ მერკელი ცვლილებების ფლაგმანის პოზიციაზე უპირობო პრეტენდენტად განიხილებოდა. დღეს იგი ჩრდილში გადავიდა, ხოლო ლიდერობა ხელში მაკრონმა ჩაიგდო. ლიდერობა ცხადია მხოლოდ რიტორიკულია. საფრანგეთის პრეზიდენტი ბევრზე წინ წავიდა, როდესაც უკიდურესად ამბიციური მიზნები გააჟღერა და გარკვეული წითელი ხაზებიც გადაკვეთა. განცხადებები ნატოს შესახებ, მოწოდება ევროპის სამხედრო პოლიტიკური ავტონომიისკენ, აქტიურობა რუსული მიმართულებით. ყველაფერი ეს თანამედროვე ევროპის საზომებით რევოლუციურად გამოიყურება. საკუთარი რესურსები ამ პოლიტიკების გასატარებლად საფრანგეთს არ აქვს, ხოლო განსაკუთრებული მხარდაჭერა მაკრონმა ჯერ ვერავისგან მიიღო. საპირისპიროდ მას ადანაშაულებენ მატარებლის წინ სირბილში, რადგან ევროპულ ელიტას ეშინია, რომ ამერიკის შეერთებული შტატები საბოლოოდ გაბრაზდება და ევროკავშირს მიატოვებს. რუსეთის და ჩინეთის წინააღმდეგ მარტო დარჩენისთვის კი ევროპა თავს მზად არ თვლის. გერმანიაში მაკრონის ეგზალტაციისადმი განსაკუთრებული დამოკიდებულებაა. სუბუქ ირონიასთან შერწყმული ეჭვიანობა. ფრანგებმა ჯერ საკუთარი სოციალურ-ეკონომიკური პრობლემები მოაგვარონ, ხოლო საერთო ევროპულს შემდეგ მიხედონ. მიუხედავად ამისა, საკუთარი პროექტის წამოყენება ბერლინსაც უჭირს. აქ საქმე მხოლოდ შიდა გაურკვევლობაში არ არის, რომელიც ასე თუ ისე მოგვარებადია. პრობლემაა ევროპის მომავლის შესახებ იდეების არარსებობაში. გერმანია მერკელის დროს გადაიქცა მთავარ ევროპულ დარაჯად, რომელიც სტაბილურობის გარანტიას წესების შეუქცევად შესრულებაში ხედავდა. ის ფაქტები, რომ წესები შესაძლოა მოძველდეს, უარყოფილია. ამის მიზეზი კი ის არ არის, რომ გერმანიის ხელმძღვანელობაში რეტროგრადები, ან ისეთი ადამიანები არიან, რომელთაც ვითარების არსი არ ესმით. ევროპული ინტეგრაცია იმ სახით, რომლითაც იგი 1950-იანი წლებიდან მოყოლებული და განსაკუთრებით მე-20 და 21 საუკუნეების მიჯნაზე მისი პიკის დროს არსებობდა, გერმანიისთვის მაქსიმალურად სასარგებლო იყო. იგი უზრუნველყოფდა მის დომინანტურ მდგომარეობას ფორმალური ხაზგასმის გარეშე. გერმანულ სტატუსს საერთო ინფრასტრუქტურაში აზავებდა და თავიდან აცილებდა ამ ქვეყანას ბრალდებებს ჰეგემონურ მდგომარეობაზე. მსგავსი ფუფუნება ბერლინს სამმავლოდ არ ექნება. სხვა მოდელში გერმანიის როლი და ადგილი შეიცვლება. ნებისმიერი ცვლილება კი საშიშია იმ თვალსაზრისით, რომ ლიდერობის ფორმალიზაცია წარსულის აჩრდილებს აღვიძებს, რომელსაც გერმანელები განსაკუთრებით უფრთხიან. თუმცა ისიც ცხადია, რომ კარგი დროების კომფორტის შენარჩუნება უკვე ვეღარ მოხერხდება.
საერთაშორისო საგადასახადო სისტემის ხარვეზი, რომელიც მზარდი ეკონომიკური გლობალიზაციით არის განპირობებული, როგორ გახდა შესაძლებელი მულტინაციონალური კორპორაციებისთვის შეიმცირონ გადასახადები და ვისთვის არის ეს გამოწვევა. თათო მარიდაშვილი. Economic globalization has outpaced political globalization. ეკონომიკური გლობალიზაცია პოლიტიკურთან შედარებით უფრო სწრაფი ტემპით მიმდინარეობს. გლობალიზაცია ნიშნავს იმას, რომ ქვეყნები უფრო და უფრო მეტად ხდებიან ერთმანეთზე დამოკიდებულნი. ტრანსპორტირებისა და კომუნიკაციების ხარჯები ეცემა. მცირდება ხელოვნური ბარიერები. შედეგად პროდუქტი, კაპიტალი და ადამიანური რესურსი უფრო მარტივად გადაადგილდება ქვეყნიდან ქვეყანაში. როდესაც ერთმანეთზე დამოკიდებულნი ვხდებით, საჭიროა შეთანხმებულად ვიმოქმედოთ. მსგავს მოვლენებს 150 წლის წინაც ჰქონდა ადგილი, ხოლო უფრო ლოკალურ დონეზე. მაშინაც ახლანდელის მსგავსად ტრანსპორტირებისა და კომუნიკაციების ხარჯები ეცემოდა, მაგრამ იმ განსხვავებით, რომ მაშინ ერი სახელმწიფოები შეიქმნა ერთიანი თამაშის წესებით. სწორედ ამ ერთიანმა წესებმა უზრუნველყო ის, რომ მზარდი ეკონომიკური სიკეთეებით ყველა მოქალაქეს ესარგებლა. დღეს მსგავსი პოლიტიკური პროცესი გლობალურ დონეზეა საჭირო. ეკონომიკურმა გლობალიზაციამ რომ პოლიტიკურს დაასწრო, ამის ნათელი გამოვლინება, რომელზეც საერთაშორისო ორგანიზაციებმა ბოლო წლების განმავლობაში აქტიურად დაიწყეს საუბარი, არის საერთაშორისო საგადასახადო სისტემის ხარვეზი. აღნიშნული სისტემა საშუალებას აძლევს მულტინაციონალურ კომპანიებს სხვადასხვა მანიპულაციებით შეიმცირონ საგადასახადო ბაზა. მაშინ, როდესაც ამის უნარი, ამის შესაძლებლობა მცირე და საშუალო ბიზნესს არ აქვს, რადგანაც ისინი მხოლოდ ერთი ქვეყნის ფარგლებში ოპერირებენ. საერთაშორისო სავალუტო ფონდის კვლევებით გინდება, რომ ყოველწლიურად მულტინაციონალური კომპანიები დაახლოებით 500 მილიარდი დოლარით ნაკლებს იხდიან ქვეყნების ბიუჯეტში. აქედან 200 მილიარდი დაბალ შემოსავლიანი ქვეყნებზე მოდის, რაც მათ შემოსავლებთან შეფარდებით უფრო დიდი დანაკლისია. საერთაშორისო სავალუტო ფონდის ყოფილი დირექტორის კრისტინ ლაგარდის თქმით, მსოფლიო ვეღარ შეეგუება ქვეყნის საგადასახადო საკითხების ადგილობრივ დონეზე გადაწყვეტას. ეკონომიკის გაზრდილი გლობალურობა მოითხოვს წესების შეცვლას, ასევე გლობალურ დონეზე. და მაინც რატო დადგა საერთაშორისო საგადასახადო სისტემა დღის წესრიგში? ძველი პრინციპები, რომლებიც საფუძვლად უდევს საერთაშორისო საგადასახადო სისტემას, აღარ არის თანამედროვეობასთან შესაბამისობაში, რადგან დღეს შესაძლებელია კომპანიამ ერთ ქვეყანაში შექმნას პროდუქტი თუ მომსახურება, ხოლო მოგების გადასახადით მეორე ქვეყანაში დაიბეგროს. შედეგად მულტინაციონალური კომპანიები იმდენად მარტივად ახერხებენ შეიმცირონ გადასახადები, რომ ეს კითხვის ნიშნის ქვეშ საყენებს საერთაშორისო საგადასახადო სისტემის სამართლიანობას. დღევანდელი საერთაშორისო საგადასახადო სისტემა ჯერ კიდევ ერთი საუკუნის წინ ერთა ლიგის მიერ დადგენილ პრინციპებს ეფუძნება. ამ პრინციპების მიხედვით მულტინაციონალური კომპანიების შვილობილი კომპანიები მიუხედავად იმისა, რომ ერთმანეთთან შეთანხმებით მოქმედებენ, მაინც ცალკე მდგომ კომპანიებად მოიაზრებიან. სწორედ ეს პრინციპი აძლევს საშუალებას მულტინაციონალურ კომპანიებს გადასახადები შეიმცირონ. PwC-ის მონაცემებით 37 მაღალშემოსავლიან ქვეყანას შორის 27 ქვეყნის შემთხვევაში მულტინაციონალური კომპანიის შვილობილი კომპანიები კორპორაციულ გადასახადს იხდიან მხოლოდ იმ ქვეყნების ბიუჯეტში, რომლებშიც ოპერირებენ. ასე მაგალითად, სათავეში გადასახადს იხდის მხოლოდ A ქვეყანაში, ამავე ქვეყანაში აკუმულირებული მოგების მიხედვით. ერთი შვილობილი მხოლოდ B ქვეყანაში, მეორე შვილობილი კი მხოლოდ C ქვეყანაში. დაუშვათ, C ქვეყანაში არის უფრო მაღალი გადასახადი ვიდრე A და B ქვეყნებში. იმისათვის, რომ მულტინაციონალურმა კომპანიამ ნაკლები გადაიხადოს ამ ქვეყანაში, შეუძლია შემდეგ გზებს მიმართოს. პირველი, სათავეში შეუძლია C ქვეყანაში მყოფ შვილობილ კომპანიას ასესხოს ფული. იმით, რომ C კომპანიას უწევს სესხის პროცენტის დაფარვა, ხარჯები ეზრდება და შესაბამისად საგადასახადო ბაზა უმცირდება. მიზანი თუ რატომაც გაიცა სესხი მიღწეულია. მეორე გზა ინტელექტუალურ საკუთრებასთან არის დაკავშირებული. მოგეხსენებათ, რომ ინტელექტუალური საკუთრება კომპანიის აქტივებში სულ უფრო და უფრო მზარდ წილს იკავებს. შესაბამისად, მისით მანიპულირება უფრო დიდი დოზით არის შესაძლებელი.
რადგან ინტელექტუალური საკუთრება უფრო მეტად მობილურია, ვიდრე ფიზიკური საკუთრება, მულტინაციონალურ კომპანიებს მარტივად შეუძლიათ მაგალითად პატენტის მფლობელი შვილობილი კომპანია დაარეგისტრირონ დაბალ გადასახადიან B ქვეყანაში. C კომპანია პატენტის გამოყენებისთვის კი გადაიხდის ლიცენზიას და ამით საგადასახადო ბაზას შეიმცირებს. აქვე აუცილებელი აღინიშნოს ის, რომ ინტელექტუალური საკუთრების გამოყენებისათვის საფასურის დადგენა მისი უნიკალურობიდან გამომდინარე მხოლოდ მისი მფლობელის, ამ შემთხვევაში მულტინაციონალური კომპანიის პრეროგატივაა. შესაბამისად, მას ვერავინ შეედავება. მესამე გზაც ფასებით მანიპულირებას შეეხება. მხოლოდ ამ შემთხვევაში კომპანიები მანიპულირებას მიმართავენ მაშინ, როდესაც ერთმანეთს საქონელსა და მომსახურებას აწვდიან. წარმოიდგინეთ, B კომპანია მანქანის ძრავს აწარმოებს, ხოლო C კომპანია მანქანას ძრავის გარეშე. რადგან C ქვეყანაში უფრო მაღალი კორპორაციული გადასახადია, B კომპანია C კომპანიას ძრავს უფრო მაღალ ფასად მიყიდის, ვიდრე მიყიდდა საბაზრო პირობებში. შედეგად C კომპანიას ხარჯები გაეზრდება და ნაკლები მოგების გადასახადის გადახდა მოუწევს. ვის შეუძლია შეაფასოს ძრავის საბაზრო ღირებულება მანქანის გარეშე და შეედაოს მულტინაციონალურ კომპანიას. ამ კონკრეტული ბრენდის ძრავი ხომ სხვა ბაზარზე არ იყიდება, რომ მისი საბაზრო ფასი ვიცოდეთ. საქმე კიდევ უფრო რთულდება მაშინ, როდესაც სათაო ოფისის, მაგალითად მენეჯმენტის მომსახურების შეფასებას ეხება საქმე. და ბოლოს, რა დასკვნები შეიძლება გამოვიტანოთ? კითხვაზე თუ როგორ მოქმედებს ის ფაქტი, რომ მულტინაციონალური კომპანიები გადასახადებს იმცირებენ, ამ სიუჟეტით ნამდვილად ვერ გაგცემთ პასუხს. თუმცა ერთი რაც შეიძლება ითქვას არის ის, რომ მცირე და საშუალო ბიზნესი უსამართლო მდგომარეობაშია, რადგანაც ისინი უფრო მეტ გადასახადებს იხდიან ბიუჯეტში, ვიდრე მათი შემოსავლები, ანუ მათ შემოსავლებთან შეფარდებით, რაც მათ კონკურენტუნარიანობაზე უარყოფითად აისახება. ხოლო მეორე დასკვნა არის ის, რომ განვითარებადი ქვეყნების სტრატეგია დაბალი კორპორაციული გადასახადებით მოიზიდონ მულტინაციონალური კომპანიები ნაკლებ ეფექტური შეიძლება იყოს, რადგან ამ კომპანიებს აქვთ უნარი მაინც გაექცნენ გადასახადებს. აქედან გამომდინარე შეიძლება უმჯობესი იყოს განვითარებადმა ქვეყნებმა სხვა კონკურენტულ უპირატესობის შეთავაზებაზე გააკეთონ უფრო მეტი აქცენტი. ამით ჩვენი გადაცემა დასრულებულია. შევხვდებით ერთმანეთს მომავალ ხუთშაბათს 22 საათსა და 30 წუთზე 42 პარალელზე.